მივესალმები აქედან მთლიანად საქართველოს, მივესალმები ადგილიდან, რომელიც არის მართლაც უნიკალური ბუნების და კულტურის საგანძური. აქ თითოეული მთა, თითოეული სოფელი, თითოეული ბილიკი ინახავს ჩვენ ისტორიას და როდესაც ჩვენ ამ ბილიკებზე დავდივართ, ამ მთებს შევყურებთ, ამ სოფლებში ვართ, ამ სახლებს ხედავთ, ვართ თანაზიარი იმ ისტორიისა, რომელიც ამ რეგიონმა ასე სათუდად შემოგვინახა. ამიტომ რა თქმა უნდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ შევინახოთ ის ბუნება რომელიც აქ არის, შევინახოთ ის ისტორია რომელიც აქ არის, შევინახოთ ის ტრადიცია რომელიც აქ არის და სწორედ ამას ემსახურება ის რომ რაც უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ინფრასტრუქტურის მეშვეობით რომ ადამიანი ამოვიდეს აქ ყველა ოჯახი თავისი მეგობრებით, თავისი სტუმრებით ერთად რომ ამოვიდნენ თუშეთში, ამოვიდნენ მთაში და დატკბნენ იმ სილამაზით რომელიც აქ დახვდებათ. პრემიერ-მინისტრაც ახსენა მთის კანონი, რომელმაც ბევრი შეღავათი მისცა მთაში მცხოვრებ ადამიანებს იმისთვის რომ ადამიანები დაუბრუნდნენ თავის მამაპაპისეულ სახლებს, იმისთვის რომ ის ადამიანები რომლებიც აქ ცხოვრობენ, ჰქონდეთ ცხოვრების ღირსეული პირობები და მნიშვნელოვანი არის რომ სწორედ ეს პირობები იქნას უზრუნველყოფილი. კიდევ ერთხელ გილოცავთ მთის დღეს და მთის კვირეულს, თუშეთობას, მოუწოდებ ყველას რომ ამოვიდნენ თავისი ოჯახებით, მეგობრებით, სტუმრებით, დატკბნენ აქაური სილამაზით და ამ ემოციებით დაბრუნდნენ ბარში. მადლობა.